გოგო. შენ რა გიტყვის? უპირიკა რომ არ მიწყდეს შენ აბა. აგერ როგორ გამომყევარ წყობილებიდან აბა. და გოგო, მე მგონი ამაზე თუ გავანთ გამოვარდი შენ იმასო, იმაზე და აი თუმცა ჩავაგდო ტელეფონში და არ ძევს გაპაჭირი. მოეყვინე ხარ ქეთინა. რათა ეყვინი ხარ? ჰა? წყობილებიდან რო იცი რომ წყობილებიდან გამოდიხარ, იმიტომ რომ ქეთინა მაგრამ გათიშე ეს ტელეფონი. გავუშვი, გავუშვი, გადი. ტელეფონი. გადი აქედან. გადი აი იყოს. მამა შეგიწინა, არა, დაიხსოვნე. შენ რო დიდი ხანი იცოცხლე, მე და არ შენ. რა მოდა ასე აყვირი ხარ რა არის მე და წყობილები რა თქმა რა გითხრა წყობილებიდან არ გამოხდი ხოლმე უშუალოდ. არ გითხრა და გარიგე ეს. არ და გარიგე ეს შენ არა. ის ვახუნჯა მაიყვანო ეს. რატო და რა რატო არ წინასწარ არ იმას აშვები ხოლმე? გათიშე საერთოდ, გათიშე, მიდი. გათიშე და მე მაყურები რაღაცა. გათიშე. მე მაგრამ მოუყურებენ ხალხს ამაევში რა თორე ისე გადაგვიყვება ჯერ ისე მოვლე და ისე შემაწუხებენ აი იქ. გათიშე მიდი. გათიშე მას. იყავი აქ არა იყოს. ჰა? იყოს. რატო გინდა შვილი? არ ამოვიღებ ხმას. ვაიმე, აი რის დღის გინდა? არ გავნერვიულდები. სამ-სამჯერ ლაიქებს მიატყით, სამ-სამჯერ მიატყით ეკრანს ხელები. არ ამოვიღებ საერთოდ ხმას დიდე. ხო, კაი, არაფერს აღარ ვიტყვი მე. ეს ხო იცი შენ უკვე ეს არ მაგ. ხო, ვიცი, კაი დედა მამი. მე მამე გამავიწდა, ა? გამავიწდა, აღარ მინდა ვაფშე. აი სამ-სამჯერ ნახე რა ლაიქები უბრალოდ. არავის არ ავყვები საერთოდ, რაც გინდა გააკეთო. რა გინდა, აი ბოლოს და არა ხდება აქ. არა უყვები არავის მეთქი. ნუ ხანი ყვირი ხარ, ყვირი და არ გამოვედი. არ გამოვედი. იცი რა იმიტომ გეტყვი ცალკე გეტყვი მერე რო გახვალ. ხო, მაგრამ გათიშე. არ მინდა ჯერ არა ვთიშე. გათიშე. გათიშე რო ხარ. ეჭაბა თუ. ყვირი სამჯერ. იმიტომ ავყვირი რომ აყვირებენ. გამოვდივარ წყობილებიდან ამათი იმით უკვე. გათიშე, როცა გაყვირებენ და როცა შენ ნერვებზე თამაშობენ, გათიშე. ხო, კარგი. მიდი აბა გათიშე. კარგი, დაწმარდნენ. გავთიშავ თუ კი ამოიღებთ ეგრე ხმას. პირდები. იქ რო წავიქცევი ეხა მე ცოტა.